მხოლოდ ქართული სპონსორია ფარმაცევტული კომპანია GM Pharma. Გამარჯობათ. Მადლობა, მოგზანდით ჩვენი რესტორნის შეკვეთების მიღების ადგილი, უკან სამზარეულო ლამაზი მენიუები, ზევით გვაქვს ძირითადი დარბაზი, ავიდეთ გაჩვენებთ. მოგზანდით. Დამთავრებული მაქვს CAC-ში ბიზნეს ადმინისტრირების ბაკალავრიატი, შემდეგ მაქვს კინგსტონის ბიზნეს სკოლის MBA-ის ხარისხი. აქედან გამომდინარე, კარგად ვიცი ბიზნესის კეთება. Თუმცა ვერაფერს ვერ შევძლებდი და ნამდვილად City Chicken-ი არ იარსებებდა, რომ არ ყოფილიყო შესაბამისი მხარდაჭერა სამზარეულოს მიმართულებით, რომელიც შეავსო ჩემმა მეუღლემ, თვითონ მეორე პროფესიით არის კულინარი და იმ ხარისხს, რაც ჩვენ ავირჩიეთ გემოვნური თვისებების მიმართულებით, ხარს უჭერს მარი. Და საერთო ჯამში ამან განაპირობა ჩვენი ერთგვარი წარმატება. Იდეაც ისე ეს იყო თავიდან, რომ რაღაცა საოჯახო ტიპის ბიზნესი გაკეთებულიყო. Ზოგადად სოფლიოში მცირე ტიპის სტრაფიკოების რესტორნები ღირსეულ კონკურენციას უწევენ ისეთ საერთაშორისო ბრენდებს, როგორიც არის მაგალითად KFC, McDonald's, Wendy და ასე შემდეგ. Ამ მიმართულებით ჩვენ ბაზარზე არ არსებობდა კომპანია, რომელიც ერთი მხრივ პირდაპირ კონკურენციაში შევიდოდა ამ გიგანტურ ბრენდებთან და მეორე მხრივ შეძლებდა მომხმარებლისთვის შეეთავაზებინა ალტერნატივა, რომელიც მათ როგორც გემოვნურ, ასევე ემოციურ მოთხოვნებს დააკმაყოფილებდა. Სწორედ ამან, ამ ფაქტორების ანალიზმა დაგვანახა შესაძლებლობა, რომ სრულიად შესაძლებელი იყო გაგვეკეთებინა ქართული ბრენდი. ხარისხის მიმართულებით შევისწავლეთ ჩვენი კონკურენტების ძლიერი და სუსტი მხარეები და დავინახეთ, რომ თუ გვინდა რომ შევინარჩუნოთ კარგი ხარისხი, ამისთვის საჭიროა პროდუქციის დამუშავების პროცესზე ქონოდა უშუალო ზედამხედველობა და კონტროლი. ამ მიზნით გავაკეთეთ ცალკე აღჭურვეთ წარმოება, სადაც ხდება ჩვენი ნედლეულის გადამუშავება სანამდე შემოვა რესტორანში დასამზადებლად. Ამან მოგცა შესაძლებლობა კონკრეტული ხარისხის სტანდარტი დაგვეჭირა და გამოგვერიცხა მაგალითად ისეთი ფაქტორები, როგორიც არის თქვათ ჩვენ ხრაშუნა ქათამსრო ბონუსად მოყვეს ფრთა, რომ ბონუსად რა თქმა უნდა ბრჭყალებში. რაც შეეხება გემოს მიმართულებას, ესეც თვლით რომ არის ჩვენი ძლიერი მხარე. განსაკუთრებით პოპულარული არის ჩვენი რესტორანი უცხოელ სტუდენტებში და ვიზიტორებში, ვინაიდან მათთვის ეს ამ ტიპის რესტორნის კონცეფცია უკვე ნაცნობია და იციან, რომ მცირე ტიპის სტრაფიკოების რესტორანში შეიძლება ნახონ განსხვავებული გემო, რომელიც იქნება დასამახსოვრებელი და მაშინვე შეიყვარებენ. ვინაიდან ერთ-ერთი კომპანიის დაარსების ერთ-ერთი მიზანი იყო, რომ ჩვენ ქართული სტრაფიკოების ბრენდი გამხდარიყავით საერთაშორისო კომპანია, ამ მიმართულებით კონკრეტული გეგმები დავსახეთ. Რატომ ორი რესტორანი მხოლოდ კომპანიის მფლობელობაში? Იმიტომ, რომ მოითხოვს განსაკუთრებულ
ყურადღებას და ჩართულობას უშუალოდ დამფუძნებლების მხრიდან ყოველდღიურ საოპერაციო თუ სხვა რაღაცა მიმართულების პროცესებში. Აქედან გამომდინარე, უფრო სწორი იქნება, რომ ჩვენ გადავიდეთ ფრანჩაიზინგის ბიზნეს მოდელზე და ეს ჩვენი გამართული, გამზადებული პროცესები, ბიზნეს პროცესები უკვე შევთავაზოთ ფრანჩაიზინგის სრულ აპლიკანტებს. Მომდევნო 5 წლის მანძილზე დაგეგმილი გვაქვს გავიდეთ მეზობელი ქვეყნების ბაზარზე, რაც უკვე კომპანიას აიყვანს, რეგიონალური კომპანიის სტატუსს მოგვანიჭებს. გაყიდული ფრანჩაიზები უკვე ქართულ ეკონომიკაში ჩაასხავს თანხებს, loyalty fees, ანუ ლოიალობის გადასახადს, რასაც გადაიხდიან უკვე უცხოური ფრანჩაიზიკის მფლობელები, ეს შემოვა ჩვენს ქვეყანაში და გააძლიერებს ადგილობრივ ეკონომიკას. Მას შემდეგ, რაც აუცილებლად გავახდი რეგიონალურ ბაზარზე, ვფიქრობთ, რომ გავიდეთ, ავითვისოთ პირველ რიგში უახლოესი გეოგრაფიული არეალები, ევროპის ქვეყნები, ბრიტანეთი, ჰოლანდია, საფრანგეთის რეგიონები ძალიან გვაინტერესებს, იმიტომ რომ იქ განვითარებული არის ამ ტიპის ბიზნესები და ვფიქრობთ, რომ შევძლებთ ჩვენი ნიშის დაჭერას. მოახერხეთ, რომ თავი დაგვემკვიდრებინა ადგილობრივ ბაზარზე, ნომერ პირველ ქართულ სწრაფი კვების ბრენდად. ხოლო ქართული სპონსორია ფარმაცევტული კომპანია GM Pharma.